Kushin, ძალიან კარგი დღე იყო. Კალათბურთის ნაკრებმა უდიდესი სიხარული მოგვანიჭა, იმიტომ რომ პირველად ისტორიაში მათ მოიპოვეს საგზური იასპარეზონ მსოფლიო ჩემპიონატზე. Კალათბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ვლადიმერ ბოისა ახლა ხაზზე ჩვენთან ერთად და ის გაგვიზიარებს ემოციებს. Გამარჯობა. მოგესალმებით. Vladimir, გვითხარი თუ შეიძლება გუშინდელი თამაშის შესახებ მოუკვდით ნერვიულობით, გილოცავთ ამ ძალიან დიდ გადადგმულ ნაბიჯს. Მართალია გუშინ დამარცხებით დასრულდა, მაგრამ ამას უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა. Რა თქმა უნდა, ყველას გვიხარია, იმიტომ პირველად ისტორიაში კალათბურთის ნაკრები მოხვდა მსოფლიო ჩემპიონატზე და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა საერთოდ საქართველოსთვის და სპორტისტვის საქართველოში. Ასე რომ ეხლა ცოტა უკვე აზზე მოვდივართ, მაგარი რამე გავაკეთე. Ai, წარმოუდგენელი ემოცია იყო გუშინ. Აკლია ქართველ მაყურებელს სამწუხაროდ ასეთი ემოციები და გუშინ ძალიან დიდი ბედნიერება მოგვანიჭეთ. Მე აბსოლუტურად არაპროფესიონალი ერთი რიგითი მაყურებელი ადგილს ვერ პოულობდი მატჩის შემდეგ. Გარეთ როგორი ემოციები იყო? Თვითონ ბიჭები როგორ განწყობაზე არიან? Თქვენი ემოციების შესახებაც მოგვიყევით. Ძნელი ამ ემოციებზე ვიბიდა, უკვე ენერგია არა მაქვს ამ ემოციები, ის უკვე რომ დავანახო, იმიტომ ძალიან ეს იყო ჩვენი ოცნება რა. Მე როგორც ყოფილი მოთამაშე, როცა ვთამაშობდი, ჩვენთვის იყო ეს ოცნება, რომ მსოფლიო ჩემპიონატზე მე თამაშა ან ოლიმპიადაზე და ნელ-ნელა უკვე ხუჯერ ზედიზედ ვითამაშეთ ევრობასკეტი. Ეხა უკვე მსოფლიო ჩემპიონატი და მერტმაკნაზე და ოლიმპიადაც ვითამაშოთ. Ასე რომ რაც ემოციებს ეხება, თქვენ თვითონ ნახეთ, ძალიან ბევრი ადამიანი ტიროდა, მეც ცოტა ვტიროდი, მოთამაშეები ტიროდნენ, ასე რომ ეს არის ჩვენც ტიროდით, ჩვენც მერტმაკნას ნამდვილად დიდი წარმატებები და საინტერესოა წილისყრა როდის გაიმართება და სად და როდის იწყება მსოფლიო ჩემპიონატი. Ხო, როგორც მე ვიცი, ეხლა რომ 29 აპრილს იქნება ფილიპინებში და იქ გავიგებთ ვინა ვის ვეთამაშებით, მე ჩემი ოცნება არის, მე მგონი მთელ საქართველოს ოცნება, რომ ამერიკა იყოს ჩვენ ჯგუფში, იმიტომ ესეც იქნება ზეიმი, ყველას გაუხარდება, რომ NBA-ს მოთამაშეებს წინააღმდეგ ვითამაშო და და 29-ში გავიგებთ რა და როგორ და რაც ეხება ჩემპიონატი, თუ არ ვცდები, 25 ან 26 აგვისტოს იქნება პირველი თამაში და იქ ფილიპინებში ზუსტად გავიგეთ. Ან ფილიპინებში ვითამაშებთ, ან იაპონიაში. Ალბათ განსაკუთრებულად მოემზადებით ამ შეხვედრებისთვის, ამ ჩემპიონატისთვის. Აი, რამე განსაკუთრებულს ისეც რასაპირებთ, რომელიც ჯერ არ გაგიკეთებიათ, იმიტომ რომ ველოდებით გამარჯვებებს მხოლოდ ქართველებისგან. ო, მე მოდით ასე გითხრათ, რომ უკვე ჩვენთვის გამარჯვება არის, რომ ვართ იქ მსოფლიოს ჩემპიონატზე და ბერჯი ხდება ომ სოფლიოს ჩემპიონატი კალათბურთში მაინც, ეხლა ფეხბურთში შეიძლება ან სხვა სპორტში სხვანაირად არის, მაგრამ კალათბურთში ბერჯი ხდება ომ სოფლიოს ჩემპიონატი უბრალოდ ადვილი არის ვიდრე ევრობასკეტი. ასე რომ ვფიქრობ, რომ აქ შეიძლება მოდი ვიფიქროთ, ასე რომ უფრო მეტი შანსი არის, რომ ძალიან მაღლა ვიყოთ და მოემზადებით, რა თქმა უნდა, ყველანაირად რომ გავახაროთ საქართველოს. Აბა, ბევრი წარმატება ბიჭებს და ჩვენ ველოდებით 29 აპრილის შედეგებს, სადაც გავიგებთ, ვინ იქნება საქართველოს კალათბურთის ნაკრების მეტოქე და აგვისტოდან, რა თქმა უნდა, ხოლოდ გამარჯვებებს ველოდებით. ჩვენგან გადაეცით, ჩვენი გუნდისგან ბიჭებს ამ წარმატებაში ძალიან დიდი მადლობა და ხოლო წარმატებას ველოდებით თქვენგან და ასეთი ემოციები არ მოგვაკლოთ, როგორიც გუშინ ქონდა. დიდი მადლობა. გემშვიდობებით.